რუსი აგრესორების ცხინვალის რეგიონში შემოსვლა წინასწარ გათვლილი გეგმის მიხედვით განხორციელდა. ჩრდილოეთ კავკასიაში ჩატარებული სამხედრო წვრთნების შემდეგ აგრესორები საქართველოს ოკუპაციისთვის უკვე მზად იყვნენ და მალე ინტერვენციაც დაიწყო. Მეოთხე ქვეითი ბრიგადის პირადი შემადგენლობა ბრძოლის წინახაზზე აღმოჩნდა. აგრესორებს პირველი წინააღმდეგობა სწორედ ამ ბრიგადამ გაუწია. 8 აგვისტოს დილით მეოთხე ქვეითი ბრიგადის დაზვერვის ასეულის მეთაურის მოადგილემ, ლეიტენანტმა მაყიშვილმა კონკრეტული დავალება მიიღო. ის ამავე ბრიგადის 51 ბატალიონთან უნდა მისულიყო და დროებით შეწყვეტილი კავშირი აღედგინა. ლეიტენანტი მაყიშვილი ამოცანის შესრულებას შეუდგა. დავალების მიღებისთანავე პრიორიტეტი იმაში გამომდინარეობდა, რომ მე უნდა ამერჩია ესეთი სამხედრო მოსამსახურები, რომელთანაც ერთად მე ამ ამოცანას შევასრულებდი და გავართმევდი თავს. გამომდინარე აქედან მე ავარჩია სადაზვერვო ასეულის ორი სამხედრო მოსამსახური, რომელთანაც ერთად მე მომიწია ამ ამოცანის წარმატებულად შესრულება. ამ დროს ბრძოლა აქტიურ ფაზაში იყო გადასული. რუსეთის საოკუპაციო ჯარებს მეოთხე ბრიგადის 53 ბატალიონი უტევდა. 51 ბატალიონი კი ბრძოლაში ჩასართავად ემზადებოდა. ლეიტენანტი მაყიშვილი და მასთან მყოფი ორი სერჟანტი გზაში ამჩნევს, რომ 53 ბატალიონის ერთ-ერთი ასეული აგრესორებმა ალყაში მოაქციეს. ჩემს მიერ იქ მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩვენ უფრო ღრმად შესულიყავით და დაგვეზორა და გვენახა ის სიტუაცია თუ რა ხდებოდა, რათა ზემდგომისთვის მოგვეხსენებინა. ბიჭები ერთი წუთითაც არ დაფიქრებულან იმაში, რომ ჩვენ სამი კაცი შეიძლება იქიდან ცოცხლები ვერ გამოსულიყავით, მაგრამ ერთი წუთითაც არ დაუხევიათ უკან. სერჟანტი ჯახველაძე გამოყვა პირადად მე, სერჟანტი ქავთარაძე დავტოვეთ მანქანაზე. ლეიტენანტ მაყიშვილსა და სერჟანტ ჯახველაძეს აგრესორებმა ცეცხლი გაუხსნეს. სერჟანტმა ქავთარაძემ, რომელიც მოშორებით მანქანით იცდიდა, თანამებრძოლების გადარჩენის გადაწყვეტილება მიიღო. ზოგი კნოლების თან იყო ცეცხლი გახსნილი, მასიური ავტომობილი, შევედი ცეცხლის ზოლში. და კედელი გაუკეთე გამოსასვლელად. ეფარებოდნენ მანქანას და მოდიოდი საშუალო ტემპით და ცეცხლი გაეხსნათ მოწინააღმდეგისთვის. აღსანიშნავია, რომ ერთ-ერთი სერჟანტი სწორედ იმ სოფელში დაიბადა, სადაც აგრესორებმა იგი და მისი თანამებრძოლები ალყაში მოაქციეს. სერჟანტი ჯახველაძე საკუთარ სოფელში ებრძოდა ოკუპანტებს. მე ვარ ქარელის რაიონიდან, სოფელი ავლევიდან, როცა შემოვიდნენ რუსი ჯარისკაცები, ფაქტიურად ჩვენი სოფელი იკარგებოდა, გადადიოდა მოსიმარადიორების ხელში და იძვარცვებოდა. მე კიდე ჯერ საქართველოს გულიზე ვიბრძოდი, მერე კიდე ჩემი მიწაწყლით და ჩემი სახლისთვის. მეოთხე ბრიგადის მზვერავებმა ყველა საბრძოლო დავალება წარმატებით შეასრულეს. სერჟანტი ჯახველაძე და სერჟანტი ქავთარაძე ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენებით დაჯილდოვდნენ. დაზვერვის ასეულმა, როგორც ასეთი ბრიგადის მასშტაბით თავისი ამოცანა, მე ვიტყოდი, რომ სრულყოფილად შეასრულა. ყველა დავალებულ ამოცანას წარმატებით გაართვა თავი, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ დანაკარგი ყვავს. ჩვენ დავკარგეთ ჩვენი ერთ-ერთი საუკეთესო მზვერავი, კაპრალი ირაკლი ბაზაძე. მეოთხე ქვეითი ბრიგადის შესახებ რუსი აგრესორების მიერ გამოწვეული ომის შემდეგ ბევრი ლეგენდა შეიქმნა. ეს საბრძოლო ისტორიები სწორედ ასეთი სამხედროების თავდადების შედეგია. ეს ისტორიები რეალურია, ეს სამხედროები კი გმირები.